მოსულოს 113 იურიდიული პირი საკუთარი უფლებამოსილებების გასაცილებლად, როდესაც მართლობის კოდექსმა შემოიღო ახალი მექანიზმი მოქალაქეთა ჩართვის წყალებში, რომ თქვა მოიწონა თვითმართველი თემისა და სხვა არის ის, რომ მართლობის კოდექსი ითვალისწინებს ახალი თვითმართველიობის გაუქმება. არამედ ამ მექანიზმების გამართვა შეიძლება თუნდაც მუნიციპალიტეტების გაერთიანებასთან დაკავშირებით, ჩვენ ცნობილია, რომ მომავალ პარასკევს ჩანიშნული საგრაფოს დომა, ჩვენ მიმართავთ როგორც თვითმართველ ხალხებს ასევე თემის მუნიციპალიტეტის საგრაფოს, რომ მოსახლეობასთან დისკუსიების გარეშე არ მიიღონ ეს გადაწყვეტილება და მოქალაქეები უნდა იქნას ჩართული ამ პროცესში. და სწორედ გადაწყვეტილება არ უნდა ხდებოდეს პარტიული დირექტივების მიხედვით, არამედ განაცხადება უნდა ემყარებოდეს მოქალაქეთა ინტერესების დაცვას. როდესაც ხდება ახალი მუნიციპალიტეტების შექმნა ორი თვითმართველი ერთეულის გაუქმება გაერთიანების საფუძველზე, აუცილებლად უნდა გაიმართოს კონსულტაცია ადგილობრივ მოსახლეობასთან. ჩვენ ხშირად ვიწევთ შეხვედრა მოსახლეობასთან, გარკვეულ ჩოფლებში, თუნდაც ქალაქის ტერიტორიაზე ხდებით მოსახლეობას და ვიცით, რომ მათი უმრავლესობა ეწინააღმდეგება ამ იდეას და ისინი ეპყრობიან იმას, რომ ქალაქს უბრალოდ შეუნარჩუნდეს თვითმართველი ქალაქის სტატუსი, თემის უბრალოდ კი შეუნარჩუნდეს თვითმართველი თემის სტატუსი. ჩვენ ვითხოვთ, რომ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა, საქართველოს ხელისუფლებამ, პარლამენტმა, სხვადასხვა ქართულმა ხელისუფლებამ, ვისაც ადამიანი ადამიანმა, ვინც მართავს ქართულ სახელმწიფოს, უარი თქვა ამ გადაწყვეტილებაზე და თუ კი მაინც აპირებენ ამ გადაწყვეტილების მიღებას, მინიმუმ გამართონ კონსულტაცია მოსახლეობასთან და ჰკითხონ მათ აზრზე, თუ რა დამოკიდებულებები აქვთ ამ გადაწყვეტილების და იმისა, რომ ქალაქის სტატუსი ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივი მოსახლეობისთვის. ჩვენივრად ვიცით, რომ დეცენტრალიზაციის ძირითადი პრინციპი არის ის, რომ ადგილობრივი ხელისუფლება რაც შეიძლება ახლოს იყოს მოსახლეობასთან. და ის პრობლემები, რაც ადგილობრივ მოსახლეობას გააჩნია, ადგილობრივი თვითმართველობის მიერ უნდა იყოს გადაჭრილი და შესაბამისად, როდესაც მსხვილდება მუნიციპალიტეტი, მაშინ ძალიან რთული არის ის სიახლოვე, რაც აუცილებელია დეცენტრალიზაციისთვის. ეს ჩვენ კიდევ ერთხელ გვაჩვენა დასახლების სოფლის კრებებმა, რომელიც ჩატარდა ჩვენი ორგანიზაციის და არა მხოლოდ ჩვენი ორგანიზაციის, სხვა ორგანიზაციების მიერ, და ჩვენ ნახეთ, რომ რაც უფრო ახლოს არის ადგილობრივი მთავრობა, ადგილობრივი თვითმართველობა მოსახლეობასთან, მით მეტია სულული ადგილობრივი მოსახლეობის ჩაერთოს საქმიანობაში. და ჩვენ თვლით, როცა გამსხვილება მოხდება, ამ შემთხვევაში კიდევ უფრო ნაკლები იქნება ჩართულობა. სოფლის ზუბილის თემისა და ქალაქის გაუქმება გაერთიანები მნიშვნელოვნად ჩამოყალიბდეს, რომ დავსაბუთოთ, რომ მაგ მქონე საფრთხეში მოსავალი აქვს ჩვენ.